Საღამოში და 24-ე ქვეყანა დამოუკიდებლობას აღნიშნავს წელს 26 მაისს განსხვავებულად შეხვდით როგორც ფორმით ასევე შინაარსით. Როგორც ხელისუფლება დაკვირდა, ეს იყო საერო დღესასწაული სამხედრო მსვლელობის გარეშე წელს მთავარ სარდალს აღგუმი არ ჩაუბარებია მიხეილ სააკაშვილი ავღანეთში იმყოფებოდა, სადაც საკმაოდ სკანდალური და როგორც ექსპერტთა ნაწილი ირწმუნება საფრთხის შემცველი კომენტარებიც კი გააკეთა. Დღე რომელიც ნებისმიერი ქვეყნის მთავარ პოლიტიკურ დღესასწაულს წარმოადგენს და ყველა პოლიტიკურ ძალთა გაერთიანებას იწვევს, საქართველოში კვლავ თავისებურად აღინიშნა. Ați თავისუფლების მოედანზე და არც ხაღონის ძიებაზე ნაციონალური მოძრაობა არ გამოჩენილა განსხვავებული აქცენტები გაკეთდა პრემიერის და პრეზიდენტის გამოსვლებში. Ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე თუ რა ვისწავლეთ დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის განმავლობაში გუშინდელი დღიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ შეგვიძლია გავაანალიზოთ რამდენად განვითარდეთ პოლიტიკური პროგრესი 1991 წლის შემდეგ აკაკი ასათიანი მამკა გიორგაძე და ხათუნა ლაგაძე ისაუბრებენ ამ თემებზე. მე ვარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. Თქვენ უყურებთ არგუმენტებს, მივესალმები ჩვენ სტუმრებს სტუდიაში, ხათუნა ლაგაძე, მამუკა გიორგაძე, აკაკი ასათიანი, საღამოშტობისა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგვწადით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს, ერთი დღის დაგვიანებით. Თავარი თემა იქნება სწორედ ამ დღის ირგვლივ განვითარებული მოვლენები, არა მხოლოდ დღევანდელი თანამედროვეობიდან გამომდინარე, მაგრამ ზოგადად როგორ მოვედით ამ დღემდე და რა ვისწავლეთ ამ დღეს ამ წლების განმავლობაში, მაგრამ მოდით მაინც ბოლო მოვლენები დავიწყოთ. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება პირველ რიგში გუშინ პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე. როგორც საზოგადოება მიცის, გუშინ პრეზიდენტი იმყოფებოდა ავღანეთში, დღეს მან კიდევ ერთხელ ისაუბრა ამის შესახებ, მაგრამ მაინც მინდა გკითხოთ, რას ფიქრობთ მის კომენტარებთან დაკავშირებით, რომელზედაც ექსპერტები საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი უკმაყოფილო დარჩა. Ქალბატონ ხათუნა, დავიწყოთ თქვენგან, იმიტომ რომ გარკვეულწილად საფრთხის შემცველიც კი იყო, როგორც საუბრობენ ამის შესახებ ექსპერტები. თქვენ როგორ შეაფასებთ პრეზიდენტის გუშინდელ კომენტარს? არ ვიცი, რა სიტყვით? სამწუხაროდ მომიწევს ძალიან ძიმე ფორმულირებებით პრეზიდენტის გუშინდელი ქმედების შეფასება. როგორც ჩვენ საუბრობთ, მოდით მაყურებელმა კარგად რომ გაიგოს, რაზე გვაქვს საუბარი. მედიით გავრცელებული ერთი ფრაგმენტი ამ ვიზიტისა მისი ავღანეთში, სადაც ის ჯარისკაცებს ესაუბრება, ინტერესდება სპეცოპერაციის დეტალებით და საკმაოდ სკანდალურ კითხვას უსვამს, ხო? შეიძლება ესე ვთქვა, ქალბატონო, უხეში ფორმით სვამს გარკვეულ კითხვას, რომლის შეიძლება ქვეყნის უსაფრთხოებისთვის საზიანოც იყოს. პირველ რიგში ჯარისკაცებს, რომლებიც იქ ბაზაზე იმყოფებიან. Ანუ თქვენ გულისხმობთ კითხვას, როდესაც პრეზიდენტი ინტერესდება იმ ოპერაციის დეტალებით, იმ ტრაგიკული დღის დეტალებით, როდესაც ჩვენ სულ ბოლოს დავკარგეთ სამი ჯარისკაცი და ლამის 30-მდე დაიჭრა. Და სვამს დაახლოებით ასეთი შინაარსის კითხვას, ეკითხება იქ დამსწრეებს, სამხედრო მოსამსახურებს, ვინ რამდენი, ასე ვთქვათ, ავღანელი თავდამსხმელი მოკლა. Ну, ак მე როგორც მოგახსენეთ, საკმაოდ მძიმე შეფასების გაკეთება მომიწევს, როგორც ჩანს, ის საშინლად გაღიზიანებული იმით, რომ მან აღლომი ვერ ჩაიბარა ამჯერად და აქედან გამომდინარე მას სრულიად ჰქონდა დაკარგული კონტროლი თავზე, იმიტომ რომ მე აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ ის არ გაუფრთხილდა ქვეყნის იმიჯს და არ გაუფრთხილდა საკუთარი ჯარისკაცების უსაფრთხოებას, იმიტომ რომ ამაში ახალი არაფერი არ არის, ის არც საკუთარი ჯარისკაცების უსაფრთხოებას დაგიდევდა და ხშირად არც ქვეყნის იმიჯს, ძირითადად მთელი მისი მოღვაწეობა ორიენტირებული იყო საკუთარი იმიჯის გარშემო, მაგრამ ეს იყო ის იშვიათი გამონაკლისი, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა იგივე დასავლეთის ლიდერების თვალში, რომელზეც ის აკეთებდა ყოველთვის წორებას, საბოლოოდ დაასამარა საკუთარი თავი, არამედ როგორც პერსპექტიული, არამედ როგორც პერსპექტიული პოლიტიკოსი, არამედ როგორც გაწონასწორებული პოლიტიკური ფიგურა, იმიტომ რომ ასე რეკლამას ეწეოდეს სახელმწიფოს მეთაური იმითი, მისმა ჯარისკაცებმა რამდენი ადამიანი მოკლეს და ეს გადაიცემოდეს საერთო მაუწყებლით, ეს არაფერში არ ჯდება. ეს არ ჯდება არამცუ პოლიტიკოსის ქმედებაში, ერთს არ ჯდება საღადმოაზროვნე ადამიანის ქმედებაში. ეს ერთი მხარე და მეორე მხარე ის, რომ მან პირდაპირი მნიშვნელობით საფრთხის ქვეშ დააყენა არამცუ ის კონკრეტული პირები, ვისაც ესაუბრებოდა, არამედ ავღანეთში დისლოცირებული მთელი ქართული სამხედრო შემადგენლობა. ეს არის დანაშაული.
ისეთივე ტიპის დანაშაული, როგორიც აფხაზეთის ომის დროს იყო, როდესაც პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა ქართული საჯარისო და ფორმირებების გადაადგილებები და მორიგი მარშრუტი, რომ სადაპირებდნენ და შეტევის მიტანას, ან რომელი თავში სიმაღლის გამაგრებას აპირებდნენ. ეს არის დანაშაული, რომელიც შესაბამისად უნდა იქნეს გამოძიებული, მე ვიტყოდი, და ამას არ ეს მხოლოდ ასე განსჯისა და ექსპერტთა მოსაზრებას, რომ განცხადება, რომელიც გუშინ გაკეთდა და აქვე აღნიშნავთ, რომ ეს არ იყო კონკრეტული მედია საშუალების მიერ ჩაწერილი მასალა, როგორც თავდაცვის სამინისტროს პრესამსახური უწყება, ეს იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გადაღებული მასალა, რომელიც შემდეგ გადაეცა ტელევიზიებს იმისთვის, რომ გაევრცელებინა კონკრეტულ ტელევიზიას ამ შემთხვევაში. თქვენ ეთანხმებით იმ მოსაზრებას, რომ ეს რეალური საფრთხის შემცველია, როგორც ქვეყნისთვის, ისევე კონკრეტულად იმ ჯარისკაცებისთვის, ვინც ახლა ამ მომენტში უფრო ავღანეთში ქვეყნისთვის ნაკლებად, მაგრამ ავღანეთში დისლოცირებული ქართული საჯარისო შენაერთებისთვის ძალიან დიდი საფრთხის შემცველია. და მითუმეტეს თუ ჩვენ გავიხსენებთ იმას, რომ საუბარია ქვეყნის მთავარ სარდალზე, რომელიც პირდაპირ ღია ცეცხლის ქვეშ აყენებს ამ განცხადებით საკუთარ ჯარისკაცებს, მე ვფიქრობ, რომ თუ დადგას მიხეილ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი სხვა თემებთან დაკავშირებით, ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, სულ მცირე მისი უპასუხისმგებლობა, სულ მცირე, უფრო კეთილ ფორმულირებას აღარ ვიხმარ. კი ბატონო, ბატონო კაკი, თქვენ მოგმართავთ შემდეგი კითხვით, იმიტომ რომ თქვენი შვილი სამხედრო მოსამსახურე და ავღანეთში იყო ორჯერ. კი ბატონო, აი მაშინ აქედან გამომდინარე, უფრო საინტერესოა თქვენი გადასახედიდან, როგორი გასაგები იყო, აღსაქმელი იყო პრეზიდენტის გამოსვლა. ხო, მე უნდა გამოგიტყათ, თავს ვიკავებ ხოლმე და ვარ ბილებ, იმიტომ რომ პრინციპში წასულია უკვე, ხო, სააკაშვილი ხელისუფლებიდან და მე აღარ არის ხოლმე წესი. Ну, ოფიციალურად მისი ვადა ჯერ არ ამათო. ხო, ვიკავებ ხოლმე თავს, როცა ადამიანი გაიწევა უკვე მარცხიდანაც და ვცდილობ ხოლმე რაღაცა ეტიკეტი დავიცვა, თორემ მე ვამბობდი, რომ ვერ არის მეთქე და მაშინა გახტაცებული დარბოდა ბევრი დღევანდელი ოპოზიციონერიც და ხათუნა სახსოვსა და ერთი პოზიცია ჰქონდა. მაგრამ უნდა მოგახსენოთ, ეხლა არ არის იმის დრო მორიდების და ტაქტის, ხო? ეს არის რბილად უპასუხისგებლოკი არა. ეს პროვოკაციული განცხადება რა. და არანაირი გაწონასწორებულ პოლიტიკურ ფიგურად ეს არეტევა ჩარჩოებში. არანაირი, საერთოდ ეს შეიძლება ყაჩაღმა უთხრას თავის რაღაცა რაზმსო, აი რამდენი მოკალით, რამდენი გაძარცვეთ თუ როგორ. და ეს ჩვენი ბიჭები იქ მართლა ახლა თავის სამშობლომ გაგზავნა რაღაცა პოლიტიკური ვალდებულებების გამო, ხო? და იხდიან ამ ბოლოს მართლა ვაჟკაცურად, კაცურად ყველგან, სადაც კი უწევთ, ეს ავღანეთი იქნება თუ როგორც იქნება. მე ესეთი აზრით მსმენია, რომ იქო ახლა სამშობლოს არ იცავენ და მათმა სამშობლომ გაუშვა. სადაც ჯარისკაც სამშობლო გაუშვებს, იქ ის სამშობლოს იცავს. ხო და ამათ მოფრთხილება უნდათ იმის ნაცვლად, რომ აი ესე გამოიჯგიმოს კაცი ტელევიზორში, ვინც გინდა იყოს ესა. და ესეთი სისულელები ილაპარაკოს იქა. ხო, მაგრამ ერთი ფაქტიც უნდა აღვნიშნოთ, ბანო. და მე არ ვიცი, რა შეინტერესებს მის ადმინისტრაციას, რა გონიათ, რომ ეს კარგია. მოდი, ერთი დეტალიც აღვნიშნოთ. მართალია, გუშინ გაკეთდა, გუშინ გავრცელდა ეს განცხადება. მაგრამ დღეს პრეზიდენტს ჰქონდა პირდაპირი ეთერი 6 საათზე, როდესაც მან დააჯილდოვა სამხედრო მოსამსახურეები. ამ პირდაპირ ეთერის დროსაც მან კიდევ ერთხელ ისაუბრა ავღანეთში ვიზიტზე. ანუ მას შეეძლო გარკვეულწილად საქმის კურსი იქნებოდა ალბათ გუშინდელ რეაქციასთან დაკავშირებით, თუნდაც ექსპერტებს და თუნდაც საზოგადოების ნაწილის, რომელიც საკმაოდ კრიტიკულად შეხვდა ამ მის გამოსვლას. მაგრამ დღეს პრეზიდენტს არ უხსენებია, არც ის უთქვამს, რომ შეიძლება რაიმე არაკორექტულად იყო დასმული კითხვა. ანუ არ გაუკეთები ამაზე, არ გაუმახვილებია ყურად, მაგრამ პირიქით მან კიდევ ერთხელ ისაუბრა იმაზე, რომ შეხვდა ჯარისკაცებს, ამაყობს ქართველი ჯარისკაცებით, რომლებიც თავის მისიას ასრულებენ ავღანეთში. რა პრობლემასთან გვაქვს მაშინ საქმე? როგორც ჩანს, პრეზიდენტი ამას არ აღიქვამს, ისე როგორც საზოგადოების დანიშნულება. არა, რო არ აღიქვამს, იმიტომაც ვიყავით 9 წელიწადი ასე, რომ მათ ვერ გაიცნობიერეს რასთან ქონდათ საქმე. მისი მეთაურობით მთელი ნაცმოძრაობა წვიდა, რომ აი კი ბატონო, და მეც ვამბობ, ყველა ჩვენგანი აღიარებს, რომ გზის დაგება შუქი არის, ხო, პოლიცია რაღაც იქცევა, კორუფცია არ არის თქვა ბიუროკრატიაში. ადამიანებისთვის მთავარია, ხო, ღირსება, სამართლიანობა, რაღაცა ცინიზმი არ უნდა იყოს და აი ეს უპასუხა 1 ოქტომბერს ამ ხალხმა ნაციონალურ მოძრაობას და ისეთი რაოდენობით უპასუხა, რომ აღარაფერმა უშველა იმ არჩევნების შედეგებს. Ну, როგორც ჩანს, მე
Scuata șoi, armii maștaru, ai ragața ei. Ești nici el, ca se mai dacarga, o gorie, realul biznoba, ramuzul, saruci, da, imi zgasă ce e ul bavșco, ragața ginezia, ca se raki paradia, ragața ei, sau oanecii, sau de caiți, sau de caiți, la paraca ei, ca se sulele bia, ar și ele bia, arabstu, sacatul, prezident, arabstu, contingente, ca des, ase la paraca, ecranze, sagerot, chiar, ai se risi de ar și ele bia, sa si harul, am și arapelia. Rob ჩვენ გვეგუპები ან იქ ბიჭები ხოდა რაოდენობა უკვე საკმაოდ დაგვეჭერენ ბიჭები იქა ისინი ნელ-ნელა ხო ჩვენებს თქვათ ისლამი ნაკლებად გვერჩოდა ჩვენ ეს გადაიზდება სხვა რამეში ხათუნამ კი ბძანა რომ კონტინგენტს აფრთხე კონტინგენტს კი არა რო გადაწყვიტონ და სხვანაირი დამოკიდებულება რო გაჩნდეს ჩვენს მიმართ თუ ასე ვილაპარაკებთ ერთი განცხადების გამო ჩვენ ასე ვილაპარაკობთ იქა ერთი განცხადების იცი ერთის და მეორის თუ იქნა ჩვენ ასე ვილაპარაკობთ ესე იგი ჩვენ ვართ იქ არა იმ ჩვენ ადამიანების დასახოცათა ვართ იქა ჩვენი ბიჭები Cum este reacția misiunii, marta cei civilizați s-au mărit cu lebaro stilops alagmos, reacția ei fundamentaluri, tu cât îți regăda suli, zarumat genle biromle, bici mai de mai înțarți islamist seriosul națiul, n-am dui islam se xate baguze, magram ai la paracopt vini viram desen, să ne dîrio tavarti cât a suli tu rogorele, ce ai să cum, dar roga dat cu toți sadrat vigatsam, tu cum ce am tu ești rogori probleme bia, ara Da, mizna da, ești acasul, dacă cartul e bine, am ce cu azieren, modul ierti, am atat, ce cu azul asta, lui de ce în zada var, am izgan tavi de sa savat, ce ierte buri ștate pe verița, stau să gătim o lene bisagan, cum? Da, ce ne bice, bi caru, n-am dulat problema, ce e cnu batmate, s-a lis pacte. Ise, tavar s-ar da la prezidente, că era arena, e pasuhi, sunt gebeli, elementarul, adamieni, am asa, arit cu is arsat, arsat oaneci, arsat me, arcina urubași, Arad gasakit, așei le basi amis. Gasakit, pentru că am gasakit, tot ce gibe sakit, atunci când am șerpt azi, gasakit, mă urte mazica Davino, s-a trecut prezident ma Aircia, da mu kita povis drisa agnișuna, afganeci, cartul Jaris, ca certa nes. Etnicul da debiti, gadat cu atele bai, tu mai insti cu un trecut capătul, hatuna, etgurat ganat cu nebulia de mine, gadat cu atele bai, romul sa țar miste sa șoale, ba, agubi ceaie bare, bine, o să dai oxmas. Edi Madloba, Fabian Bolon de Betah Webi, am avut cu Mosas Rebas, Hrvatom Hatuna sa zbaton ca gosas, vreau da vam atât de ert moment. Sakașul, scaregnul, formebi, șeizleba, zaliana, se de excentriculia, Magram, și naganat, is rogorc politicuri mebzoli, umete și într-o și inarciunevs, amoțanis ce s-a bamis gomareobas. Dresmas, asuhis gebloba, araux, este aderti amoțana, rațac, mas, ales isrom, misi taviz actualizația ganahurcielus. Este aderti amoțana, rațac, mas rom, ai megreț odebuli, nacmozraobis, nacenebis, politicuri lideroba și inarciunos, Tavis, tavis, actualizația, moahtinos, și zara s-o izar picrop, dacă e canaze, arzge s-ar picrop, dacă e canaze, și s-a scotat și da, șet stomeps, uprometa, ce-a dat, da, nașaurs, tavis, e cuehne, stine amdec, am idol, azi zah lac, suhan, calabdoni, hatuna, tobatoni, ca acolo, jaris, ca zis, bedi, cuehne, izbobavali, izmas, naclebat, adardeps, umbrul, da, ahte, tavis, tavis, actualizația, tavis, tavis, casa cu trobul, obis, demonstrire, bas, am idol, da, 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 Romtkuen, zeg, armazlep, sașoalebas, gamoște, sakartveloși, izguarali concurentul ariani, erti erze. Visat sa hladzueli, axos, urtierto, bebi, tuara, da, ai bolo momenti, visat sa copila, ai me debatevze, iz arali concurentul ariani, mas arzaluc, tundac, izrom, da, ușa, ce mi-i vrebdit, da, scoti lebas, rom, mere, rac, au agheta, mi-i vidudit, im zeimze, da, ușa, da, ce mi-i arat, ce mi-i poziția, da, visat audit, magram. Sakașlu, scoargačnia ideologii poziție, sakașlu, scoargačnia principe, masa, am holot, am holot, žini. Zolisa, e amas virța vartnept, da, imitom rom, camocenili, tol pasovnat, premieri, ministri, da, sam hedruiept, aragat, formi, turtier, to bi sad savida, afganici. Sulara interesev, zramok, e bașem, dube, amas, izari, erti dris, amocanit. Mă mai înțe, vodite se rog, cat, rom, gamă, vod, da, arhopili, cum egalitate, dis comentare, pe românesc, cu șin, cachet, da, mă mai înțe, armindaro, ucurat, trebuie să dau tot, ispact, irom, prezident, mă mi-o, escadat, cu atile, batuke, ahubi, ardeba, man, od stai, cum mai se ahnișnos, ima da mi-a neptan, erta, tu inspi, solist, ina hazet, gas. Rat, cum unda, aiez man, tavi, si tavi, gamă, vacina, iz, mușau, zirtat, news, mușau, mediaze, aiez, cu enak, zanetron, tu versiat, coro, e sudi, ico. Arabatonul, zangagat, și
დაიწყო, მაგრამ აი სამაგიეროდ ჩვენ აქ ვზივართ და იმის მაგილოთ რომ საუბრობდით ქვეყნის განვითარების პერსპექტივებზე, განვითარების პრინციპულ საკითხებზე, ღირებულებებზე, ქვეყნის ხვალინდელ დღეზე ვზივართ აქ და ძალიან ჭკვიანურად საუბრობთ სააკაშვილის გამონათქვამებზე. აი ეს იყო მისი ამოცანა და ეს ამოცანა შესრულებულია. ხო, მაგრამ ეს გამონათქვამები, როგორც სტუმრები საუბრობენ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს არის საფრთხის შემცველი და ამიტომ ჩვენ ან თავის დროზე უნდა მიგვიღო გადაწყვეტილება და შეგვეზღუდა მისთვის აი ასეთი კრედებების საშუალება იყო გახსოვთ თქვენ თავის დროზე ასეთი გამონათქვამით რომ ასანთი წავართვა სააკაშვილს რომ რაღაცა არ გააკეთოს და ჩვენი პოზიცია მაშინ იყო რომ ასეთი მრავალი ასანთი და სანთებელაუდოს მას ჯიბეში როდის რა გამოვაგდებს კაც მარიცეს ან თავიდან უნდა დაგემთავრებინა ის ან და მთელ ფოსოპლიოს ვაჩვენოთ რომ გასულია მომსახურეობის ზონიდან რომ ნომინალურად რა ქვრა დემოკრატიის გამო თუ რაღაცეების გამო ვიცათ მას ოქტომბრამდე და ჩვენ ჩვენი საქმე ისე უნდა ვაკეთოთ რომ სააკაშვილის ადგილი აღარ დარჩეს აქტუალური სააკაშვილიდან აცმოძრაობა აღარ უნდა გახდეს ჩვენ დღეს უნდა წავიდეს კამათი იმაზე რომელი იდეოლოგია ჯობია ქვეყნისთვის რას ნიშნავს იყო მემარჯვენე რას ნიშნავს იყოს მემარცხენე ეკონომიკაში რა ხედვებზე ვეფუძნებით თავრობის პროგრამა რატომ არის კარგი რატომ არის ცუდი კონკურენტული გარემო უნდა შექმნათ და აი ამ ჩქეფარე ცხოვრებაში ჩვენ აქ სამი ვინ ვზივართ ყველა ძებნით ჩვენს ადგილს, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი თავი და მე ჩემ კოლეგებზე ვიტყვი რომ კონკურენტუნარიანები არიან, მე ჩემი თავი კონკურენტუნარიანი მიმაჩნია, სააკაშვილის ადგილი აღარ არის. ესე ჩვენი გულიდან თუ გაუშვეთ ეშმაკს, ბუნებრივია ის ვერ მოიკიდებს თავს ვერსად. აქედან გამომდინარე, ჩვენი ამოცანა არის რომ დღეს ისე წავიყვანოთ საქმე, სადაც სააკაშვილი ვერაფერს ვერ შეძლებს. კარგით, მოდით რეკლამის შემდეგ ვეცადოთ იმ თემებზე, რომელიც მართალია ყველაზე და ყველაფერზე ვერ ვისაუბროთ, ვერთვე არ გვეყოფა ამისთვის დრო და ერთი გადაცემა, მაგრამ რეკლამის შემდეგ აღნიშნე კიდევაც, რომ წელს თავისებური 26 მაისი იყო, სადაც რამდენიმე მილოცვა მოვისმინეთ, რამდენიმე სიტყვა მოვისმინეთ და აქცენტებიც განსხვავებული იყო. ჩვენ ვისაუბრეთ ავღანეთზე და მიხეილ სააკაშვილის კომენტარებზე. Unde ვისაუბროთ, მოდით პრემიერ-მინისტრის გამოსვლაზე, სადაც მან მთავარი აქცენტი გააკეთა იმაზე, რომ ის პირობას დევს, რომ განსხვავებული აზრი იქნება შეწყნარებული ქვეყანაში და ის დაიცავს ნებისმიერ განსხვავებულ აზრს ქვეყანაში. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდები დაბოლოდ. Უნდაбит პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ არგუმენტებს, პირობას გაძლევთ განსხვავებულობის გამო არავინ დაისჯება. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გზავნილი გუშინ პრემიერის გამოსვლიდან და ახლა უკვე სწორედ პრემიერის გამოსვლის აქცენტებზე ვისაუბრებთ. ძიმე დილემა, ასე დაარქვით ქაბატონ ხათუნა თქვენს ბლოგს, სადაც სწორედ იმაზე იყო საუბარი, რომ პრემიერი საკმაოდ არ ვიცი ესე ძიმე რთული არჩევანის წინაშე დგას იმის გამო, რაც რისი მომსწრენიც გავხდით ჩვენ წინა კვირების განმავლობაში საუბარია მეტი მაისიდან დაწყებული მოვლენების განვითარებაზე. შემდეგ პრემიერმა უშინ საკმაოდ მკვეთრი გზავნილები გააკეთა. ანუ დაძლია მან ეს მძიმე დილემა, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ შევდივართ საქართველოს დამოუკიდებლობის მეორე წლისთავზე. შევდივართ ძალიან საინტერესო ფაზაში ჩვენი საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის განვითარების, რამაც გარკვეულწილად სტარტი აიღო შეიძლება ითქვას 17 მაისს. რაც პირდაპირ უკავშირდება სწორედ ამ უმცირესობების თემას, მე ამთავითვე ვიტყვი, რომ საქართველოში არ არსებობს ზოგადად არც ერთი ტიპის უმცირესობის დაცვის პრობლემა და აუცილებლობა, იმიტომ რომ არანაირი აგრესია 17 მაისამდე მათ მიმართ არ გამოვლენილა. ალბათ ძალიან ბევრი ჩვენთაგან ისქვერდით. აქ იხსენებენ გასული წლის აქციას, როდესაც ისევ 17 მაისს, 2012 წელს რუსთაველის გამზირზე, სწორედ LGBT საზოგადოების მიმართ მისამართი ძალადობა იყო გამოყენებული. გვახსოვს ჩვენ ის კადრები? აქ საუბარი იმაზეა, რომ თუ არ მოხდა ამ პრობლემების ხელოვნურად წამოწევა ზედაპირზე და რეკლამირება, საზოგადოებისთვის ეს არ არის იმ მასშტაბის აქტუალური თემა, რომ განსაკუთრებული აგრესია მიმართოს მათ წინააღმდეგ. საუბარია როგორც სექსუალურ, ასევე რელიგიურ უმცირესობებზე, რატომ ამაზეც მოგახსენებთ, მინდა რომ ჩამოვაყალიბო ჩემი აზრი. ნებისმიერი ჩვენგანის გარშემო შეიძლება მუშაობდეს, ცხოვრობდეს ადამიანი, რომელიც მიეკუთვნება სექსუალურ უმცირესობას, იყოს ძალიან წარმატებული თავის პროფესიაში და თავის სივრცეში, მაგრამ არავის არასდროს თავში აზრა და არ მოსვლია, რომ მის წინააღმდეგ აგრესია, ნებისმიერი სახის აგრესია განახორციელებინა ან შეევეწრებინა ამ ნიადაგზე. ეს პრობლემები ზედაპირზე ამოდის, აი ზუსტად ძალიან კარგი რომ შარშენდელი მაგალითი მოიყარეთ, მხოლოდ მას შემდეგ რაც ხდება ამ თემის მიზან მიმართული გააქტიურება და რეკლამირება საინფორმაციო სივრცეში, წინასწარ დაანონსება და აჟიოტაჟი სატეხვა ერთადერთი მიზნით, რომ მომხდარიყო ის რაც მოხდა 17 მაისს. სამწუხაროდ ეხლა
Ai asetive, ძალიან ხართ რომ იმ ადამიანებს, ვიცაც სურდათ 17 მაისს გაეპროტესტებინათ ჰომოფობ, ანუ აღენიშნათ ესე რომ ვთქვათ, ჰომოფობიის წინააღმდეგ დღე, ესე აღენიშნებოდა ეს აქცია, მათი მიზანი იყო ის, რაც შემდეგ მოხდა? Არა. Როგორც ერთი მხარე, ასევე მეორე მხარე იმ აქციაში მონაწილე, მათი ძირითადი ნაწილი, აი ბირთვი თუ შეიძლება ასე ითქვას, იყო იარაღი იმის ხელში, ვინც ეს სცენარი დაწერა და დაგეგმა და 17 მაისს იყო დაწერა ეს სცენარი, რატო კეთდება ზოგადი განცხადებები, მაგრამ ამ განცხადებების მიღმა მაინც საზოგადოება სჭირდება უფრო მეტი არგუმენტი და მტკიცებულება. Გახსენებთ არგუმენტებსაც და მტკიცებულებსაც თუ ამისი დრო იქნება. Მაგრამ მანამდე მინდა აღნიშნო, რომ ამ მეორე სერიას, როგორც ჩანს, ჩვენ უნდა ველოდოთ ივნისში, თუკი რეალურად გაიმართა რელიგიური უმცირესობების დაცვის მოტივით, სრულიად თითიდან გამოწვეული მოტივით, მე ვიტყოდი მორიგი აქცია, რომელსაც ალბათ ისევ ექნება ესეთი მორი პროვოკაციის მოხდენის მიზანი და რაც შეეხება რელიგიურ უმცირესობებს, აქ საერთოდ არ ფიგურირებს საქართველოს ასეთი თემა უმარტივესი რამის გამო, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ტოლერანტები, ვართ ტოლერანტები იმიტომ, რომ ვართ ისეთ გეოგრაფიულ სივრცეში, სადაც აქცენტირება ერთრომერიმე რელიგიას და მტრული დამოკიდებულება სხვა რელიგიების მიმართ საქართველოს როგორც სახელმწიფოს დაამთავრებს. Იმიტომ რომ ჩვენ ვართ სივრცეში, სადაც გვერდით ყავს მხოლოდ ერთი მართლმადებლური სახელმწიფო, დანარჩენი სახელმწიფოები სხვა რელიგიის მატარებლები არიან. ამიტომ მე ვფიქრობ, ხელისუფლებამ ამ თავითვე უნდა დაიწყოს საინფორმაციო პრევენცია ამ პრობლემის, რომ არ მივიღოთ ძალიან მძიმე შედეგი ივნისში და ანუ უკვე დაანონსებულ აქციაზე უკაცრავ დაამთავრებ ამ თემას. Იმიტომ სწორედ ამ თვალსაზრისით, რომ საქართველოს არ შეუძლია იყოს შეუწყნარებელი სხვა რელიგიების მიმართ, თავისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, თავისი ეთნიკური და რელიგიური შემადგენლობიდან გამომდინარე და ეს არის ხელოვნურად შექმნილი პრობლემა და მეორე სერია იმისა, რაც რაზეც ვისაუბრეთ. Რა შედეგი დაიდო? პრემიერის განცხადება თქვენთვის, უშინდელი პირობა, რომელიც მან საჯაროდ დადო, ეს რისი მანიშნებელი იყო? Ეს ბევრი რამის მანიშნებელი იყო. Იმის, რომ 17 მაისის ერთ-ერთი შედეგი იყო საქართველოს გარკვეულწილად მემრჩებაში დაბეჭდილება, რომ ნაციონალური მოძრაობა მისი ყველა დაჯგუფებით ცდილობს რევანში აიღოს საზოგადოებაზე, რომელმაც ის 1 სექტემბერს გაისტუმრა ასე თქო პოლიტიკურ. Და თქვენ მე დამპირდით, რომ მეტყვით რა არგუმენტებს დიახ. არგუმენტებზე მაქვს ზუსტად საუბარი. Შედეგები, ამ აქციის შედეგები პირდაპირ მიგვანიშნებს ავტორზე, ამ ასე თქო და სცენარის ავტორზე, თუ შეიძლება ითქვას, და რეჟისორზე. Რა მივიღეთ ჩვენ ამ შედეგად? Მივიღეთ ის, რომ დასავლეთის თვალში საქართველოს საზოგადოება წარმოჩნდა ძალიან დიდ რისკ ფაქტორად, საზოგადოებად, რომელშიც არის იმპულსები, ასე ვთქვათ, ბჭალებში, როგორც ისინი ინიციატორები თუ ავტორები უწოდებენ, შავი და ბნელი ინსტინქტები წარმოჩნდა. Და წარმოჩნდა როდის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როდის წარმოჩნდა? Მაშინ, როდესაც საქართველო დაუბრუნდა რეალურად დემოკრატიულ სივრცეს, ხო? Ეს არის არაჩვეულებრივი არგუმენტი დასავლეთის თვალში, რითაც ნაციონალური მოძრაობის ერთი ჯგუფი, რომელიც დღეს ყველაზე ახლოს არის დასავლეთთან, ამართლებს და გაამართლებს თავის 9-წლიან ავტორიტარულ რეჟიმს. Სწორედ ეს არის მთავარი არგუმენტი, ანუ ეს არის საზოგადოება თავისი ბნელი და შავი იმპულსებით და როგორც კი მათ ლაგამი მიუშვით, უხეში სიტყვა, მაგრამ მე ამას ვიხმარ, ეს იმპულსები ზედაპირზე ამოვიდა. ამიტომ მქონდა მე ავტორიტარული რეჟიმი, რომ საზოგადოებაში მოდით თუ მის განცხადებებს დავაკეთებით, ესე კვეთრად რადიკალური პოზიცია მას არ დაუფიქსირებია. Საკაშვილი მე საუბარი დღეს სააკაშვილი დამთავრებულია. Დღეს ყველაზე მეტად გადარჩენა სტილობს ბოკერიას გარშემო არსებული ჯგუფი, რომელსაც აქვს პირდაპირი მიზანი შეინარჩუნოს ძირითადი ფარვატერის ასე ვთქვათ ფუნქცია დასავლეთის თვალში. Და სწორედ ამით იცდილობს ის შენარჩუნებას, რომ აი მე ვარ ერთადერთი ყველაზე საღი ძალა, რომელიც ამ საზოგადოებას აკავებდა მსგავსი იმპულსებისგან, ამიტომ ხვალ აქცენტი უნდა გაკეთდეს. Პრემიერმა თუ დაძლია ეს დილემა? Პრემიერი იყო, ასე ვთქვათ, ალბათ ყველაზე საღი ამ სიტუაციაში, თუმცა ის ამ დილემის წინაშე მაინც დგას და რატომ? Потому რომ ის დააყენეს დილემის წინაშე, ან უნდა გაეკეთებინა არჩევანი საზოგადოების უდიდესი ნაწილის და ასე ვთქვათ, იგივე ეკლესიის მიმართულებით, რომელიც არა სექსუალურ უმცირესობებს ებრძვის, არამედ ებრძვის აი რეკლამირებას და აგრესიულ საინფორმაციო პოლიტიკას ამ თემის გარშემო, ანუ პროპაგანდას, დიახ. ან მეორე მიმართულებით უნდა და ასეთ შემთხვევაში
Ჩვენ მქონდა ძალიან დიდი შანსი იმისა, რომ უბრალოდ მიუღებელი გამხდარიყო და გაუგებარი საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება დასავლეთისთვის, ან უნდა გაეკეთებინა მკვეთრი აქცენტი პროდასავლური ძალების მისამართით, უბრალოდ ულტრალიბერალურს დავარქმევდი მიამას და ასევე ულტრარადიკალურს, ლიბერალურ ბრთას, რომელიც ძალიან მცირე ნაწილია საზოგადოებისა და წარმოდგენილია ძირითადად, მე არ გულისხმობ ამ შემთხვევაში სექსუალურ უმცირესობებს, წარმოდგენილია ძირითადად არასამთავრობო სექტორით, და რამდენიმე პოლიტიკური პარტიით, რომელთა რეიტინგი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ დღეს მაღალი არ არის, მაგრამ მათი გავლენა გაცილებით დიდია პოლიტიკურ ცხოვრებაზე საქართველოს და საინფორმაციო სივრცეზე. გაცილებით დიდი, ვიდრე მთელი დანარჩენი საზოგადოების. ამიტომ ამ შემთხვევაში პრემიერი შეეცადა მოენახა ოქროს შუალედი, რამდენად გამოუვიდა ვერ გეტყვით, თუმცა ამ ეტაპზე სიტუაცია რომ განეიტრალდა როგორც საგარეო, ასევე შიდა მიმართულებით, ეს არის ფაქტი, მაგრამ ერთი ფრაზა და ჩემს კოლეგებს დაუთმობ ასპარეს, მე მიმაჩნია სასიცოცხლოდ მნიშვნელოვნად, რომ საინფორმაციო პრევენცია გაკეთდეს რელიგიური უმცირესობების აქციის. კი ბატონო, ბატონო მაგათი. Prezidentii Sara, premieris mimart. Mă-n tkua i s-a-c unda e-tkua, mă picrop, i-kșelibar agațaz i-kamator, agațaz da-i-tkua, mă m-gonierom, mă-n tkua tavi s-a tkmeli, čo-n s-a-kmes unda mi-uhedu. Čo-n s-a-kme ra-tkua, ჩვენი წარსულიდან გამომდინარე და ჩვენი მომავლიდან გამომდინარე რა. თორე ეს ხო ჩვენ ხო მარტო არა ვართ. ეხლა რა ვქნა? დავიბრალო რომ ფრანგები და ჩვენ ეხლა ფრონტის წინახაზე ვართ ამ ბრძოლაში. შეხედეთ რა. ეს არის საფრანგეთი, რომელიც კაცობრიობას უდგა ედგა სათავეში ორი საუკუნის მანძილზე თავისუფლებისათვის ბრძოლაში. არალელოსავლესთან ის რაც იყო გუშინ პარიზში და რაც მოხდა 17 მაისს. არ ვიცი, ვინ როგორ ეს გადაიზარდა მე ეკლესიის წინააღმდეგ გამოხტომებში რა. მეტყვი ეკლესიის წარმომადგენლები მონაწილეობენ. ეკლესიის და ეკლესიის წარმომადგენლები, აბა როგორ ყოველგვარი ქმედება იწევს საპირისპირო ქმედებას, აბა ეკლესია როგორ არ გამოხატავდა პოზიციას, ყველა ეკლესია ქრისტიანული პოზიცია სხვა სასულიერო ორგანიზაციის გაჩიან პოზიციისთვის რა ფორმას ირჩა პოზიციას გამოსახა. აი ასეთი ფორმით მოხდა ამჯერად და ჩვენი ბრალია. არ ბატონო კაკი ეს ფორმა ეკლესიამ ეკლესიის ცალკეულმა წარმომადგენლებმა რაც აირჩიეს, იმიტომ რომ საპატრიარქო გაიმიჩნა შემდეგ ამ ჯერ არ ვიცი იმ ცალკეულ წარმომადგენლებს ზურგით კაცი იდგა და იქ რაღაცებს იძახოდნენ, ის კაცი მე არ დამინახავს რომ იმ კაცი ესე თქვას, მეორე ხო ნუ რაღაცა ხელში ეკავა და ამ იცი ადამიანები არიან და ცოდვილები ვართ უყოლანი ზოგი მეტად ზოგი ნაკლება და ხა ეკლესია ზრუნავს ამისთვის. ეკლესიის ჩვენი აი ეს არის ჩვენი ბრალი საქართველოს მემარჯვენე ძალების რომ ეკლესიას უწევს აი ამის თავისთავზე აღება. ამაზე რეაგირების. ამას თუ პოლიტიკური ბრძოლა, პოლიტიკური ხასიათი უნდა ქონდეს თუ საზოგადოებრივია, საზოგადოებრივი საჭირო არის ვიფიქროთ რაც ხათუნა თქვა პრევენციაზე ხელისუფლებას. ანუ პრობლემა თქვა რაში ხედავთ? ხათუნა არა ეკლესია უნდა იბრძოდეს ამისთვის, არამედ სახელმწიფო. აი რას სულს ხედავთ? პრობლემა არ არსებობდა 10-15 კაცი გამოდიოდა ამ დროს ხელისუფლებას კეთილ უნდა ენება წინადღეებში რაღაცა პროფილაქტიკური ზომა შეხვედრონენ ამ ადამიანებს, თუნდაც აი გამოხატულება იქნებოდა ინიციატორებს თქვა აქციის ხო? პატივისცემის მათ მიმართ რაღაც უნდა სოლიდარობის იმით რომ იცავენ რაღაცეს განეხილათ რამდენად შესაძლებელი და სასურველია და რამდენადაც ვიცი და ითხოვენ უსაფრთხოების და მიიღეს გარანტიები რომ მათი უსაფრთხოება დაცულია. უსაფრთხოება უნდა ყოფილიყო უზრუნო ყოფილი, მაგრამ ზოგი რამ იქ მოულოდნელი იყო და მეორე პოლიციაზე იყო. პოლიცია მაიღო და აბა რა ექნა გაზები და იმით რომ ერბია ხალხი თავის თავზე მიიღო დარტყმა და პოლიციელი მეტი დაშავდა ვიდრე ნებისმიერი სხვა იქა, ხო? ეკლესია და სამღვდელოება და პოლიცია რომ არ ყოფილიყო იქა, ჩვენ მივიღებდით მართლა სერიოზულ, აი მართლა ეს იმიტომ კი არა ვიღაცას არ მოვეწონებოდით, როგორც ჩვენ შორის მოხდებოდა რაღაცა ცუდი ამბავი რა, ტრაგედია მოხდებოდა და კიდევ კარგი გადავრჩით ამას. ამიტომ კეთილ ვინებოთ, ეკლესია თვითონ განსჯის, დავანებოთ თავი, ეკლესია თვითონ ეკლესიას ისეთი როლი აქვს ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, ქონდა აქვს და ექნება, რომ 25 წლის მანძილზე ფეხზერო დადგა, კიდევ კარგი მისი წყალობით კიდევ ბევრ კატასტროფას გადავრჩით, რასაც მივსადამდეც მივედ გვეყოფა. ეხლა ჩვენ კეთილ ვინებოთ ყველამ
Da, ისეთი ფორმა მიცეთ ამას, აი მამოკორვამობდა. Mă margine, ეს არ გარკვეულ ფასეულობ ებიარსებობს იდეოლოგია ხო არის მარტო დავირქვათ არა ჩვენ ჩვენი პოზიცია გვაქვს ვიღაცას თავის პოზიცია აქვს გადავიყვანოთ ეს პოლიტიკურ დაპირისპირებაში ხომ ყველანი შევთანხმდეთ რომ ძალმომრეობა ძალადობა ნებისმიერ სახით ნებისმიერი ვინმე წინააღმდეგ დაუშვებელია შევთანხმდეთ რომ ადამიანი თავისუფალია იცხოვროს ისე როგორც უნდა ოღონდ ჩვენც თავისუფლები ვართ იმისაგან და ზუსტად იმდენივე მინიმუმ ხო არის უმრავლესობა რა ტრადიციული ორიენტაციის მაგრამ მე ხო არ ვიძახი თანაბარი უფლებები გვაქვს მოვითხოვოთ ყველამ რაღაცა პოზიცია ცხოვრების ნორმალური წესი შექმნა საკანონმდებლო ბაზა შეიქმნას და მკაფიოდ იყოს განსაზღვრული ეს უფლებები ანუ თქვენ დადებითად აფასებთ გუშინ პრემიერის მხრიდან ამაზე აქცენტის გაკეთება. Მე არაფერს დადებითად ერთადერთ ფრაზა ითქვა გუშინ თუ დღეს რომ ჩვენ ამას მივეჩვევით თანდათანობით. Მე მგონი ვერ მივეჩვევით. Არა მივეჩვევით ანუ ეს უფლებას ვიტოვებ რომ ამაზე ვეკამათო. Ია და დამიეჩვა. ამაზე მივეჩვევით. Ხო რომ წესი არ საუბარი იყოს საუბარი მივეჩვევით იმას რომ ჩვენს რიგებში არიან განსხვავებული აზრის. Არა რა უცი არის ეს როგორ ვინმე არის დღეს საკითხი. Ჩვენ უნდა მივეჩვევით მე მგონია ერთ რამეს რა. Ai მივაჩვიოთ ერთმანეთი ანგარიშის გაწევას სხვისი ცხოვრების წესის და პატრიოტიზმით ეს საკმაოდ მე მგონი არ ვიცი მე სწორად გავიგეთ რომ მე მგონი სწორად ამ კონტექსტში იყო და ეს საკმაოდ ახასიათებდა და ახასიათებს ჩვენ საზოგადოებას და თუ გავამწვავებ და სულ ამაზე თუ გვექნება ლაპარაკი ეს მიიღებს გამწავდა იმის მერე უფრო ეს დამოკიდებულებები ხო ხო ფაქტია თავკეული შემთხვევები არსებობს როდესაც ადამიანებს მაგალითად ქუჩაში ადამიანებს მაგას შედეგის თვალსაზრისით უკეთესობა მოხდა თუ უარესობა იმ აქციის გამო? გაუარესდა ცხადია. გათავდა ესე გასაგებია, ხო? მოდი ვიფიქროთ იმაზე, რომ აი იმათაც თავი შეიკავონ, მაინც და მაინც. არ ვიცი, უხთია ზოგი ამას, უხთია ფულს, ამიტომ ზოგი ამას არ გიხთია. არ მაინტერესებს. ყველამ თავი შევიკავოთ. იმის აი თუ არსებობს მცირე პრობლემა იმის გაზრდისაგან და იქნებ შევამციოთ ან საერთოდ მოუსმოთ პრობლემა. თუ არსებობს, მაგრამ არსებობს რაღაცა ფუნდამენტალური ფასეულობები, ვისაც როგორ უნდა ისე ილაპარაკოს, რა ფუნდამენტალიზმია სხვა. Არ არის საქართველოს ფუნდამენტალიზმი. მივიდა საქმე, არა თეოკრატია, სად არის თეოკრატია? ერთი ღვთისმართველობა, ისინი გულისხმობენ ეკლესიის მართველობას. ეკლესია თვითონ არ აიღებს მართველობას თავის თავზე. კეთილ ვინებოთ უყლან პატივისცეთ ამ ქვეყნის ისტორიას, ამ ქვეყნის მომავალს, თორე ეს ქვეყანა მიწარდარჩება. ექსაკეთხი ახლა როგორ არის, ხო, ბოლოს ელემენტარულ დავანებოთ თავი ცოდვა, სარწმუნოება, სხვა რაღაც მორალს, ფიზიკურ გამრავლებასაც უკავშირდება, რა? ხო, და რა დარჩებით აქაც? ყველაფერზე საფიქრალი ვართ, ჩვენ ვართ ძირერიცხოვანი ერი, ცხოვრობთ არც ისე დიდ ტერიტორიაზე, რომელიც უპატარავდება შაგრენის ტყავივით, და გამოფხიზდე და ვიფიქროთ იმაზე, რაც საფიქრალია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. დიდი მადლობა, ბატონო მამუკა. თქვენ როგორ შევაფასებთ პრემიერის მხრიდან გაკეთებულ აქცენტზე? სამწუხაროდ, თავისთავად ერთი რამ მინდა თქვა, რომ მხოლოდ ერთი ნაწილი იყო წარმოდგენილი ისეთი, რომელიც საკამათო ნამდვილად არ არის და საკამათო გახდა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, სხვა ნაწილები არ იყო წარმოდგენილი. Რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავიცვათ ყველა უმცირესობის ინტერესი. ამას მით უმეტეს ჩვენ ვერავინ გვასწავლის და ზუსტად ამ დღეებში ჩემთან იყო ჩამოსული სტუმრად და ჩემი ებრაელი მეგობარი ისაკი, რომელიც ზვერბინაში მივედი და იქ დახვდა ჩვენი ძველი მეგობრები, ქურთი შარიკო, რა ქვია, თათარი ფარიკა, რუსი ოლეგა, გერმანელი სევოლოდა, 1919-ში მივძანდით ბატონებო და იქ ელემენტარულად ის ჩვენი ბავშვობა იქ გავიზარდეთ, როგორ შეიძლება მე ვინმე მასწავლოს აი ასეთი დამოკიდებულება უმცირესობების მიმართ და საერთოდ არ ვიცოდით თუ უმცირესობები არსებობდა იმ დროს, როდესაც ჩვენ მეგობრობდით. Ამიტომ ეს არ არის პრობლემა საქართველოში, მაგრამ პრობლემა სხვა რამე დგება. პრობლემა დგება რაღაც ის თვითგვემა, რომელიც ჩვენ დაგვეუფქლა, რომ ვინმე რამე არ დაგწამოს, ვინმე რა ქვია, არ ჩავთვალოს ცუდ ადამიანად. აი ერთი ფრანგული ფილმი არის, მამათ მაულად რო გამოაცხადეს თავს და მერე ყველა რო აქცევს ყურადღებას და ბანამდე ცოლსაც შვილსაც რო აღარ ახსოვს, სახელი არ მახსოვს იმ ფილმის. აი ზუსტად ასე თვითგვემაში ვართ, ლაპარაკობთ უმცირესობის უფლებებზე, მაგრამ 26 მაისს ჩვენ რატო არ ვსაუბრობთ ჩვენ გმირებზე? პრაქტიკულად არ ყოფილა იგივე, რომ ზეიმი ჩატარდა, სიმღერა ცეკვა, ძალიან კარგია ეს ყველაფერი და ქართველებს ამაში ბადალი არ გყავს, მაგრამ პრაქტიკულად ჩვენ ვერ ვნახეთ ის დამოკიდებულება და ვალდებულება ამ უმცირესობების მხრიდან, დაუშვათ თუნდაც 26 მაისის გმირებისადმი. Ვერ ვნახეთ დაუშვათ მათი დამოკიდებულება ისეთი ადამიანების მიმართ, რომლებიც 26 მაისის დამოუკიდებლობის გამოცხადებას უყრიდნენ საფუძველს, იგივე სამღვდელოების მიმართაც.
იგივე კირიონი, ლეონიდე, ამბროსი, მიტროპოლიტი ნაზარი, ჩვენ ვერ ვნახეთ დამოკიდებულება პატივისცემა ამ ხალხის მიმართ როგორც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლებისა. ვერ ვნახეთ ვერც პირიონკედია უმცირესობისგან გულისხმობთ ზოგადად. სახელმწიფოს ხელმძღვანელის მოთხოვნა უმცირესობებიდან. მოდი 26 მაისს დღესასწაულოთ ერთად. Modi tu ჩვენ ერთმანეთთან ვართ ამ თავარ ღირებულებაში ერთიანი ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს ბევრი რამე ვაპატიოთ ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს ბევრი რამეზე თვალი დაუხუჭოთ გუში როდესაც ჩვენ მაგალითად სახალხო პარტიამ ჩვენი ბანერი გავიტანეთ რუსთაველზე 12 საათზე რადგანაც იყო გამოცხადებული სახელმწიფოს მხრიდან რომ იწყება ზეიმი იმ წვიმაში ჩვენ მივედით და იქ ვიდექით წვიმაში ვიდექით იმიტომ რომ გვინდოდა სახელმწიფოსთან და სხვა ჯგუფებთან ერთად აგვენიშნა 26 მაისი და ბოლომდე სანამ ფიზიკურად გავძელით დასველებულებმა იქ ვიყავით იქ უნდა მოვიყაროთ ყველამ თავი მე ვერ ვნახე მაგალითად თუნდაც პოლიციის დღეზე რომ რომელიმე ოპოზიციური პარტია ყოფილიყო სხვათაშორის გამონაკლისი არც გუშინდელი დღე იყო მე აღნიშნე კიდევაც რომ ნაციონალური მოძრაობა არც ერთ ღონისძიებაზე არ გამოჩნდა ნაციონალური მოძრაობის გარდა კიდევ არის სხვა ორგანიზაციები არა თქვენ აღნიშნეთ თქვენ იყავით ხო თქვენ იყავით ხებიც უნდა მოვიდნენ ყველა უნდა მოვიდეს ესე იგი პრობლემა აქ იმაში კი არ დგას როგორ უყურებთ ჩვენ უმცირესობას პრობლემა დგას იმაში ჩვენ როგორ უყურებთ ჩვენ მოქალაქეობრივ ვალდებულებას სულ არ რელიგიურ უმცირესობებზე ვსაუბრობთ. მეფე დაბაშიძისნაირი მუსლიმი ამრავლოს საქართველოში და ზაქარია ფალიაშვილივით კათოლიკე ამგვარო საქართველოში რომელიც სულის კვეთებით ქართველი იყო. არა გვაქვს ჩვენ პრობლემა ამ ადამიანების მიმართ. ძალიან ბევრი ადამიანის მიმართ მით უმეტეს ეკლესიაზე როცა ვსაუბრობთ უწმინდესი გაიზარდა ოჯახში სადაც რადგანაც ცხოვრობდა შილო კავკასიაში კუთხე იყო გამოყოფილი მუსლიმი მლოცველებისთვის სახლში მის საკუთარ სახლში. ანუ 26 მაისმა ესე რომ ვთქვათ ვერ გაგვაერთიანა 26 მაისმა არჩვენა, რომ ჩვენ ერთიანი მოქალაქეობრივი შეგრძნება არ აქვს, რომ ხელისუფლება სამწუხაროდ არ ხელისუფლებას ამ ერთიანობისკენ არ მივყავართ, რომ ხელისუფლება რატომღაც მიიჩნევს, რომ ეს მხოლოდ მისი ზეიმია და არა დაუშვათ სხვისი. 26 მაისს როცა არ ახსენებ დაუშვათ და პრაქტიკულად არ ყოფილა ესეთი განსაკუთრებული მომენტები, ახლა სხვადასხვა ხედვის ადამიანები თავის ზოზე მე ზოგიერთი მათგანის ოპონენტი ვიყავი, ზოგიერთი თანამებრძოლი დაუშვათ გიორგი ჭანტურიას, ვიადგამ საქურდიას ზურა ჭავჭავაძეს და სხვებს არ ახსენებ მერამ კოსტავოროდ იმ დღესაა დაბადებული და გვერდს ვერ აუხვევ. როდესაც დღეს ოცხალი ლეგენდა ეროვნული მოძრაობის და 26 მაისის მარიამ ბაღდავაძე ძიმი ავადმყოფი ჩავარდნილი ლოგინში ვერ დგება, ხო შეიძლება სახელმწიფომ ერთი ყვავილი აუტანოს და მადლობა უთხრას. ჩვენ ვერ ვნახეთ მადლობა იმ ბიჭებისა, იმ გოგოების მიმართ, რომელიც შეეწირა ამ ამბავს. ჩვენ ვერ ვნახეთ 20 მაისს გამოხატული იმ ხალხის მიმართ, რომელსაც 26 მაისი არის მშობლიური. სამწუხაროდ საუბრობთ უმცირესობის უფლებების დაცვაზე და არ საუბრობთ როგორ გავზარდოთ ჩვენი მომავალი, რომ ამ გმირებზე უნდა გაიზარდოს ეს მომავალი. ამ გმირებზე ჩავარდნილი მარიამ ბაღდავაძე მოყვებოდა იმ წვიმაში, უბრალოდ მე მეუღლემ აღარ წამოიყვანა რაღაც არ დაემართოს რა და ასე ყველა უნდა მივიდეს იქ. აბა რა შეიძლება უშუალოდ უმცირესობის თემას. ჩვენ გავარკვიოთ რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ გავარკვიოთ რასთან გვაქვს საქმე. თუ საქმე გვაქვს იმასთან, რომ ადამიანს კონტექსტ თავისუფალი ცხოვრების საშუალება, აქ არავინ მასკებს არც უშლის და სხვადასხვა ის ადამიანები არ გამოსულან ქუჩაში თავისუფლების დასაცავად. გამოვიდა ამათი უფლებების დამცველები. დიახ. ესე იგი, როგორ თვითონ დასაცავი ობიექტი ხმას არ იღებს და ეს რატომ გამოდის? მეორე მომენტი, პრაქტიკულად ჩვენ ჟურნალისტებს ამდები და ერთი კადრი ნახეთ, ეს ხალხი იმ აქციას როგორ ატარებდა? არ ჩაატარებინა საქმე. არ, საცხრულ ხო შეიკრიბნენ, ხო მიკრიბებოდნენ. აი როგორ შეიკრიბნენ, თუ კი ორი დღე მიდიოდა აქეთ ამხარე რომ მოვიდა კალავიშვილი ჭინჭრებით. და რატო აიგივებენ კალავიშვილს საქართველოს ეკლესიასთან ჩემთვის გაუგებარია. ესე მოვიდა ეს მღვდელი თავისი მრევლით, ის მღვდელი თავისი მრევლით. იქ მეორე მხარე რატო არ გეუბნებოდა? რაღაცნაირად შეიქმნა ბუშტი იმისათვის რომ შემდგომ ეს აგრესია გამოსულიყო და ეს აგრესია ბუნებრივად გამოვა. იმიტომ რომ იქ არისო მხოლოდ და მხოლოდ LGBT პირების ამბავი. იქ იყო სხვა თემა, როდესაც დაუშვათ ეკლესიამ წამოაყენა საზოგადოების რომ მოდი აბორძე ვიმსჯელოთ, აგდებულად მოეყვნენ. იქ იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით და ჩვენ წარე გამოცდილება გვაქვს პატრიარქის თხოვნის შეუსრულებლობის და იქნებ როგორმე გადავდოთ იგნორირებული იქნა და ცინიკზმით იყო ავსილი რომ პატრიარქმა თურმე არ იცის და საპატრიარქომ რომელი ინსტანციას მიმართოს ამ წერილით. იქ იყო სხვა თემები, ეს ხალხი ქუჩაში რომ გამოვიდა, აი ამ უკეთურობის წინააღმდეგ გამოვიდა და შეატოვეს ხელში ეს LGBT პირები, რომ მე მთელი მსოფლიოსთვის რაღაცნაირად მოედოთ, რომ აი რა ხდება. ახლა შევადაროთ საფრანგეთის აქციას. ჩვენ რატო ვართ ამ თვითგვემაში და რატო გონია ყველაზე ცუდება თავი, როდესაც ერთი მანქანა არ დალეწილა, ნეიტრალური მანქანა.
როდესაც ერთი მინა არ ჩამსხვეულა. საფრანგეთში აგერ ამ ცივილიზაციის, ასე ვთქვათ, სამშობლოში დალეწეს და ერთმანეთი მანქანები, ესე იგი ჩვენი პროტესტის მიზეზი რა იყო? რის გამო რა ის გამო? პროტესტის მიზეზი ახლავს ის რომ იგივე რატო იყო იქ იყო ამბობენ ადამიანები რომ არ შეიძლება შედარება საფრანგეთსა და საქართველოს განსხვავებული კონკრეტული საკითხი იყო ის ქესიანთა კორტინების წინა ჩვენთან ემატება ემატება კიდევ ჩვენთან ემატება მეორე თემაც ჩვენთან ემატება ის რომ ამ პირების აქტიურობა ეს სილდება სქესობრივი უმცირესობების დაცვის თემას ამ პირების აქტიურობა დღევანდელ გარემოში იქ სადაც დღეს ფაქტურა საქართველოს ბრძოლის პირობებშია ეს ფაქტურა დასრულებს შულავერის კომიტეტის ფუნქციას რომ ვიღაცა შემდგომ საქართველოს წინააღმდეგ ქმედებები აქტიურად განახორციელოს. კარგი, გასაგებია. გადაცემაში რეკლამის დრო გვაქვს. რეკლამის შემდეგ უნდა შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა დაგველოდეთ. Rundebit pidapere etrshi tken uqurebt argumentebs unda shevajamot is erdgarat razets visaobret teli amnis gamalobashi chven saobrobt imis shesakheb ra politikuri unda visaobrot imis shesakheb shejamebisas ra politikuri progresi ganitsada kveqana teli am tsrebis gamalobashi rotsat chven aghnishnob damoukidebobas tundats gushindeli dges gaanalizebit kabato khatna davizqo tkenka ვერ გეტყვით რამდენად პროგრესია. ზოგისთვის პროგრესია, ალბათ ზოგისთვის არა, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ამ 26 მაისს შევხვდით და ეხლაც გრძელდება ორი საინტერესო ნოვაციით. ერთი გახლავთ ის, რომ რეალურად განხილვისაგანი და აქტიური განხილვისაგანი გახდა სექსუალური უმცირესობების თემები, რაც ტაბუდადებული იყო საქართველოში და ასე რომ იმ ჯგუფმა ნებისმიერ შემთხვევაში მიზანს მიაღწია. და მეორე გახლავთ ის, რომ მართლმადებლური ეკლესიის შიდა სამზარეულო გახდა საერო, ასევე გახდა მოწყვლად და გახდა საერო პირების განსახილველი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე. არ ვიცი ამას რა შედეგი მოყვება ხვალ, მაგრამ ფაქტია, რომ ის რაც ვერ შეძლო ნაციონალურმა მოძრაობამ 9 წლიანი მართველობის განმავლობაში, ცდილობს, რომ ეხლა გააგრძელოს და რა თვალსაზრისით გააგრძელოს. ფაქტობრივად, აი ბოლო დროინდელი მოვლენები ეკლესიას უბიძგებს გახდეს პოლიტიკური მხარე, პოლიტიკური მოთამაშე. ძალიან საინტერესო სტატია იყო GHN-ზე გამოქვეყნებული, რომ სინოდის ერთ-ერთი წევრი აპირებს პარტიის ჩამოყალიბებასო. მე არ ვიცი რამდენად შეესაბამება რეალობას, მაგრამ ასდიოდა ფაქტობრივად პროვოკაციული სუნი. რეალობა გახლავთ ის, რომ როგორც მოგახსენეთ, ცდილობენ ეკლესია გახადონ პოლიტიკური მხარე, რაც მის ავტორიტეტს დაანგრევს. ჩვენ რომ ერთი წუთით წარმოვიდგინოთ, რომ ვიძინა ივანიშვილი დღეს არ არის პოლიტიკაში, რას ვიღებთ? აბსოლუტურად ურეიტინგო პოლიტიკურ სივრცეს. ძალიან დაბალი რეიტინგებით, უფრო ზუსტი თუ ვიქნები, პარტიათა უმრავლესობას წელი შეთრევა გაუჭირდება პარლამენტში, ხოლო ვინც შევა საუკეთესო შედეგი, რაც შეიძლება დააფიქსიროს, ცალ-ცალკე თუ შევრენ, იქნება 15%. აი ამ სივრცის განეიტრალება ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, დარჩენილ ჯგუფებს შედარებითიულად შეუძლიათ, ყოველ შემთხვევაში რეინკარნაციის შანსი აქვთ. ერთადერთი ურყევი ავტორიტეტი დღეს საზოგადოებისთვის და ყველაზე ძლიერი ინსტიტუცია რჩება ეკლესია. თუ ეკლესიის ავტორიტეტიც შეილახა, თუ მოხდა ის, რომ საერო პირების განსახილველი გახდა შიდა ეკლესიური სამზარეულო, თუ მოხდა ის, რომ ეკლესია პროვოცირებას წამოეგო და მართლაც აქტიური პოლიტიკურ მოთამაშედ დაფიქსირდა და პოლიტიკური პრეტენზიები გამოაცხადა, თუ ჩვენ საუბრობთ დღეს იმაზე, რომ დაუშვათ იგივე ეკლესიაში შეიძლება იყვნენ ნაციონალური მოძრაობისგან, ასე ვთქვათ, ჭალებში ჩანერგილები, ანუ ისინი, ვინც ფუფუნებით სარგებლობდნენ ნაციონალურ რეჟიმის პირობებში და დღეს მათინების გამტარებლები არიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სადღაც წავიკითხე ორი დღის წინ, რომ თუ კი საერო პირებზე იყო და დევს დღესაც აი ეს ათასობით ვიდეო, რატომ კომპრომატები, რატომ არ შეიძლება იგივე იყოს სასულიერო პირებზე და ამ ეს იყოს ერთ-ერთი გზა ნუშოთ გარკვეული პირების მართვისა იგივე ეკლესიაში. ანუ ჩვენ დღეს მივედით იმ რეალობის წინაშე, რომ ფაქტობრივად მივედით იმ პროცესის დასაწყისთან, რომელსაც შეიძლება დაერქვას მართლმადებლური ეკლესიის ავტორიტეტის რყევა საზოგადოებაში. დამოუკიდებლობისას და მეოთხე წელს ეს არის ერთ-ერთი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია. სწორედ იმიტომ, რომ როგორც მოგახსენეთ, პოლიტიკური სპექტრი დღეს არის სუსტი საიმისოდ, რომ ხელი შეუშალოს ნაციონალური მოძრაობის რეინკარნაციას. თუმცა ამისი შანსები ძალიან მცირეა, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში ისინი ამას ასე თვლიან. სამაგეროდ ვინც ძლიერია დღეს იმისი განეიტრალება დგას დღისდღეს რიგში. მეორე მხრივ ეკლესიისთვის დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის ამ პროვოკაციას არ წამოეგოს და არ გახდეს რეალური პოლიტიკური მოთამაშე. დიდი მადლობა, ნაკაკი. მე ვფიქრობ, ვეთანხმები რაღაც ხათამზე, მაგრამ
Tavari problema rea are, sa gero 26 maisie, hom, da 24 tari niște bău. Kveganaši ertedeti instituti a eklesia, romelsac aks ai satanado autoriteti mosakhleobashi iskiera, nu zalian magali, da madloba ghmets rom aks, da sheuzlia shiakaos ragatsa procesi da ragatsnairat chadges ragatsa tavis khalkhis samsakhloshi. Pativisema ari armiisadmi da politsiisadmi zalian kark. Sasamartlo ar ari, anu institutsiovat. Tavroba ar ari ert kadzi ari es ambavi, anu kveganaši isev ar aris სახელმწიფო ინსტიტუტები, აი რეალური თვითმმართველობა, რეალური სასამართლო, არ ვიცით აი როგორი ვთქვათ იერარქია არის თუნდაც სასამართლოს გასაძლიერებლად გარკვეულწილად გადაიდგა საქართველო. გადაიდგა, გადმოიდგა, ეგ ვნახოთ გამოჩნდება რა, სასამართლოებმა უნდა დაიმკვიდრონ თავი სამართლიანი გადაწყვეტილებებით და ეს პროცესი იქნება. Ამიტომ უნდა დაჩქარდეს ეს პროცესი. ერთი სხვა სახელმწიფო რეალური სტრუქტურების ჩამოყალიბების, აი ტერიტორია როგორ ეწყობა, როგორ იმართება, საერთოდ სახელმწიფო წყობა როგორი არის და რა სემყარება რა, ძირითადი ფილოსოფია, აი ფილოსოფია უდევს მას საფუძვლად. Აქ უნდა იპოვონ თავი პოლიტიკურმა ძალებმა, მართალია დიახ, მე ვთვლი არ არის ცუდი, როცა არც ისე მაღალ რეიტინგულებია. Dori იწყება პოლიტიკური ვისაც უნდა გავიდეს და იბრძოლოს, ოღონდ იბრძოლოს პატრიოტსნად, თავის შეხედულებებით. Აი პოლიტიკური სპეკულანტები ზრო დამთავრდა ხო საზოგადოებრივი, აი სპეკულანტები. Ეგ პრობლემა ისინი კი არ არის, ვინ საით არის, ვინ როგორ ცხოვრობს, რა ცხოვრების წესი აქვს. Პრობლემა გვაქვს პოლიტიკური სპეკულანტების ჩვენ ამ ქვეყანაში და მათ დააქციეს ეს ქვეყანა 25 წლის მანძილზე. Და მე კიდე ის მიკვლის, რასაც ჩვენ მივახციეთ, რომ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, ასე თუ ისე სული გვიდგას, ნახეთ რა მხელა პოტენციალი ყოფილა, ხო ერთი რაიმე ვერ მივიდა ბოლომდე ვერც ეკონომიკურ პროგრამარო, ვინმე ნახა და წერილი და გაკეთებული საქართველოში. Და მაინც ხომ ეს ქვეყანა რაღაცნაირად ცდილობს ამოიმართოს, გაიმართოს წელში რაღაცა ამოცანა პირველი რა არის, რომ ადამიანებმა ამ თავისუფალ ქვეყანაში იცხოვრონ თავისუფლად და კარგად, არა მდიდრად, შეძლება ქონდეთ მათ, ხომ? Ეს შესაძლებელია. Თუ რამე ერთადერთი არის მისასალმებელი, მე ვთქვი და პროგრესი, რომ ერთგვარი ორიენტირება სოციალურებზე ხდება. Ეს არის მისასალმებელი, ამის უარყოფა არ შეიძლება. Ამას უნდა დაიმატოს და მე ვფიქრობ ამ ყოფი ადამიანები, თქვენი ჩათვლით სხვათაშორის და მედია ხა, მედია უნდა ეცადოს მართლა გააშუქოს ყველა მოსაზრება, ზოგი ბრაზობს მედიაზე, რატომ იცეს ასეთი აქტუალიზაცია ამ თემასო. Მაგრამ ყველა უნდა ვეცადოთ, რომ აი ამ ქვეყნის სამსახურში ჩავდგეთ და რაღაც დადების დაუჭერთ მხარი და ვიმეორებ რა, ვისაც როგორ უნდა, თვითონ ის ადამიანები, ვინც ფიქრობს, რომ ებრძვის რაღაცა დრომოჭმულს, ამ დრომოჭმული ტრადიციების წყალობით არიან უსაფრთხო და იქნებიან. Და თავი დაანებონ იმ ბოძის ძირში ცხრას, რომელიც იჭერს ჭერს თავზე, თორე თუ ჩამოიქცა ისა, ქართული კულტურა, ქართული ტრადიცია, ქართული სახელმწიფო თუ ჩამოიქცა, ამაში ისინი ყოველ პირველები მოხვდებიან. Ეს ამაზე დგას ამ ქართული ცხოვრების, რაც ილაპარაკა მამუკა ხათუნა, ესეთი ტრადიციით ცხოვრობდა ეს ქვეყანა და ეს ხალხი. აქ საშუალება ჰქონდა. Აგერ დგას ათეშგა. ირანული, ირანში აღარა, მაზდიანური ცესთაყვანისმცემლური ტაძრის ნაშთები ეგერ ადგას. თბილისში მოტანილი მე-19 საუკუნის ბოლომდე იყო. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა და მამუკა. როგორც ადამიანი, რომელიც ესე ვთქვათ პირველ საჯარო აღნიშნას შეძღებულობდა მონაწილეობას, ინცერია რიცხოვან ადამიანებს შორის ვიყავი და აი გუშინდელ აღნიშნაში შემილი ერთი რამ თქვა, რომ საზოგადოება უფრო ლაღია, საზოგადოება უფრო დამშვიდებულია, წყნარია და ახლა დგება ახალი ეტაპი. ეტაპი, ესკენას მოგვიწოდებს ჩვენ მისი უწმინდესობა, რომ მოვლენების სიღრმისეულად შევისწავლოთ. Რომ ზედაპირზე, ემოციებზე და პიროვნებებზე კი არ ვაკეთოთ აქცენტი, არამედ ფუნდამენტალურ ღირებულებებზე. საქართველო ყოველთვის გადარჩა იმიტომ, რომ ასეთ ფუნდამენტალურ ღირებულებებზე აკეთებდა აქცენტს და შესაბამისად თავის ცხოვრებას ამკიდრებდა მუდმივ ღირებულებებზე და არა წარმავალზე. შესაბამისად ჩვენ აი ამ ღირებულებების დანერგვა უნდა დავიწყოთ. უნდა დავიწყოთ პოლიტიკური ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. მდგრადი სახელმწიფო შეუძლებელია ძლიერი პოლიტიკური პარტიების გარეშე. ესე იგი უნდა მივეხმაროთ პოლიტიკურ პარტიებს იმისათვის, რომ საზოგადოება იყოს ჯანსაღი, საზოგადოებაში იყოს ჯანსაღი პოლიტიკური ცხოვრება. საჭიროა პოლიტიკური ინსტიტუტები სხვადასხვა კუთხით განვითარება, უნდა განვითაროთ ეს ინსტიტუტები. როცა ჩვენ ვსაუბრობთ განვითარებაზე, ბუნებრივია გულისხმობთ იმ ღირებულებათა სისტემას, რომელიც ტრადიციულად იყო საქართველოში და დღესაც პრაქტიკულად ბრძოლა მიდის ამის წინააღმდეგ. ახლა ჩვენ ვსაუბრობთ იგივე 56 წლის მარტში, მთელ მსოფლიოს იმიტომ მოსდეს ამბავი, რომ ხალხი მარტო სტალინს
გამოსაცავად გამოვიდა რომ დამოუკიდებლობის მოთხოვნა და ქართველი ხალხის ბუნტი საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ არ გამოჩენილიყო. აფხაზეთში და ცხინვალში ომი იმიტომ დაგვიწყეს, იმიტომ კი არა რომ რაღაცა 5000 კვადრატული კილომეტრი წაერთმია ჩვენთვის, იმიტომ რომ საქართველოს წინააღმდეგ იყო ომი. დღესაც პრაქტიკულად მიდის ომი ამ ქართული ღირებულებების წინააღმდეგ და ჩვენი ყველა სამოცანა დავდგეთ შესაბამისი შემართებით და ჩვენ კონკურენტუნარიანი ხალხი ვართ და ამ კონკურენციაში მოვუგოთ ყველა იმას, ვისაც სურს ჩვენი ქვეყნის უარესი მომავალი. დიდი მადლობა სტუმრებს მობრძანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. დღეს არგუმენტები ამით დასრულებულია. მე ხვალ ამდე გემჩდობებით. ნახვამდის.